გადაგვარჩინა ეს ერთი მუჯა ერი და ერთი მკაველი ქვეყანა. სადაც ენა, მამული, საწმ დღესაც ყველასათვის ხმამაღლ გასაგონად შეგვიძლია რომ იქადაგოთ. ეს დღეს რაც ხდება, ასე ვთქვათ, ჩვენ ქვეყანაში, ნუ შეშფოთდებით. არაფერი ისეთი არ ხდება, რაც არ მომხდარა წარსულში. ბევრი გალატის ისტორია ახსოვს და ანგარებიანი სულმოკლე ადამიანებისა ისტორიები ახსოვს ჩვენს ქვეყანას. ამისი ბევრი მაგალითი ჩვენს ისტორიაში არის. ჩვენი ერი და ჩვენი ქვეყანა გადაარჩინა მართლაც აი ამ სამი თვითმოცემული დიდი სიწმინდის ერთგულებამ. ეს არის ენა, რომლითაც უფალს ველაპარაკებით, სამშობლო, რომლის სიყვარულითაც ზეციური უხილავი სამშობლო უნდა შევეპაროთ, და ამ ყველაფრისათვის აი ეს ლაბო, რომელიც კრავს და ამტკიცებს, ეს არის რწმენა, რწმენა უფლისა, მადლიერება უფლისა და სიყვარული უფლისა. ამ დღეებში სტუდენტები გამოვიდნენ. ჩვენი მომავალი თაობა ძალიან ნიჭიერი თაობა არის, ძალიან ჭკვიანები არიან, ბევრი სურვილები აქვს და ვაქი მედი, რომ ბევრი მათგანი ღვთისათნო ცხოვრებით იცხოვრებს. ანუ მათი აზრი და მათი შეხედულება იქნება ობიექტური, მართალი, არა კაცობრივ სიმართლის საზომთან მისადაგებით, არამედ საღვთო საზომთან მისადაგებით. და საღვთო საზომი რა არის? არა კაცკლა, არა იცრუ, არა გული გითმოდეს არაფრისათვის, მოყვასისა შენისა, გიყვარდეს ღმერთი ყოვლითა გულითა და ყოვლითა გონებითა და მოყვასი შენი, როგორც თავი შენი. და საოცარია, არ ფიცო, რამე თუ ფიცი ცრუს და ორპირ ადამიანს სჭირდება. ისე ჩვენი მომავალი თაობა ახალგაზრდა. მოკლედ, ფიცი დაზდეს და ვფიცავთ იძახიან ენას, მამოს და ერთობას. და სარწმუნოება სად გაქრა? თუ რამემ გადაგვარჩინა, გადაგვარჩინა რწმენა. და ამ რწმენით მივიღეთ სიყვარული მამულისა და ენისა. რად გვინდა ენა, თუ კი ერთიმეორე შეურაცხყოფისათვის გამოვიყენებ. იმ ძირძველ და ღრმა სამეტყველო უფალთან სამეტყველო საშუალებას ენას, რომლითაც ღმერთი უნდა ვადიდოთ და არა ერთიმეორისა შხამიანი სიტყვები უხდოთ. რად გვინდა მამული, რომელსაც მოულელს, დაუმუშავებელს დავაგდებთ, ან მხოლოდ როგორც საქონელს ისე გავყიდეთ, და რომელიც ჩვენთვის სასარგებლო კი არ იქნება, არამედ ვიღაცისთვის, გადამთიელისთვის, ხოლო ჩვენ მომავალ თაობას განუმზადებთ, განუმზადებთ უსამშობლოდ ყოფნას თავისავე სამშობლოში. ვახტანგ მეფის სამართლის წიგნი წერს: ქართული ენა ისე დავამახინჯეთ, რომ სიტყვის სრული შინაარსიც კი აღარ გვესმის. გგონია, რომ მეტყველებთ და ამ დროს იმ შინაარს, რისი გადმოცემაც გვინდა, სიტყვის გარეგნული ფორმის ცვლილების გამო იმ სიღრმეს და მართლაც საშინელებას ვერც კი განვიცდით, რაზეც ლაპარაკობთ. მაგალითად, იგივე ახალგაზრდები რუსთაველის პროსპექტზე მისულები ჯვართან იდგნენ და იძახდნენ: ამ ჯვარს მოუხსნით, იმიტომ რომ ჩვენ ჯვარი არ ვწავთ, მერტო შენ დაგვიფარე. და თავისას მოიხსენიებდნენ როგორც ბომჟები. ბომჟები არაფერი შინაარსის მომცემი არ არის, თუ ადამიანმა რამდენიმე ენა არ იცის. ხოლო ქართულად კი ვახტანგ მეექვსეს სამართლის წიგში წერია: ბოგანოა კაცი, ანუ უსამშობლოა კაცი, რომელსაც რაგინდრა მამული ბევრი ჰქონდეს და ერთი ყაველი ვაზი არ ჰქონდეს, იგი ბოგანოა, უსამშობლოა. და ეს უსამშობლო ადამიანები საიდან ჩნდებიან? ღვთის უყვარულობით, ღვთისადმი არამადლიერებით, ღვთისადმი ბრძოლით, დაპირისპირებით. და იმ ფიცის სიტყვებმა მე შემძრა და დამაფიქრა, როგორ შეიძლება მომავალი თაობა ცხოვრობდეს ურწმუნოდ. თუმცაღა არ ყოფილა პერიოდი, რომ 100%-ით მორწმუნე ყოფილიყო. იყო გამყიდველიც, იყო მოღალატეც, იყო ზნედაცემულიც, იყო უგუნურიც, იყო ბოგანიც.
მაგრამ გვაქვს ჩვენ იმედი იმისა, რომ ეკლესიის ოცვა შეისვენს მეტი და ვინც ასეგვარად ფიქრობს, მას მეტი გულისმის ყოფას მისცემს, გონიერებაში მოიყვან და თავის ნებით თუ უნებლიეთ, ვინმე საქეზებით, ვიღაცის ზეწოლით, ნათქვამ უმეცრებას შეინანებს და იტყვის.